პრეზიდენტის განცხადებაში. ბასიანში 3 ადამიანის დაჭრის ფაქტზე ბიძინა ჩაჩხიანს ბრალი ოფიციალურად წაუყენეს. რასედავება გამოძიება დაკავებულს რა წერია საქმის მასალებში. Dobisa ეთერშია მთავარი ექზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ და გამოშვებას ვიწყებთ გურით, სადაც პრეზიდენტის ვიზიტის გამო კალანდობას ღამის 12 საათის ნაცვლად საღამოს 6 საათზე იზეიმებენ სამოქალაქო აქტივისტები სოფელ დვაბზუში პრეზიდენტს ლობიოთი და პრასით ხვდებიან, ისინი გეგმავენ ქოთნის ლობიო სალომე ზურაბიშვილს პირადად გადასცენ. ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ გურია, სადაც როგორც გითხარით პრეზიდენტს ელოდებიან და თუ არ ვწდები ცოტა ხნის წინ უკვე მივიდა იქ პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი ვაჩიბერიძე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში გისმენთ ირაკლი. კეთი გურიაში ოზურგეთის მუნიციპალიტეტში პრეზიდენტისა და პარლამენტის თავმჯდომარის სტუმრობა ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობს. აქ არიან შეკრებილები პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, ასევე სამოქალაქო სექტორის წევრები. მათ ერთგვარი პერფორმანსის გამართვა სურდა, თუმცა ამის უფლება სამართალდამცველებმა არ მისცეს. ჩვენთან ერთად იმყოფება ნაციონალური მოძრაობის წევრები, ადგილობრივი ლიდერები, მათთან გადავაკითხოთ და ვკითხავთ თუ რა პერფორმანსის ჩატარება გსურდათ, რომლის უფლებაც არ მოგცათ სამართალდამცველებმა. მაშინ როდესაც გავრილობის ღამეს აპროტესტებდნენ ახალგაზრდები, იმის გამო რომ ახალგაზრდებს თვალები დათყარენ, მაპატიეთ ამ გამოთქმის და სალომე ზურაბიშვილი ძღებოდა, ლობიოდა მჭადით და ჩვენ სწორედ სიმბოლურად მაგ დღეს მოუტანეთ, ოზურგეთს ჩამოვიდა. დღეს ისიც ყველაფერი უყურმართობა ხო ამათ უნდა გააკეთოს. ხვალ არის კალანდა და ერთი დღით ადრე აღნიშნავენ, იმის გამო რომ ხვალ სალომე სხვა საქმეები აქვს და ჩვენ მოვედით იმის დროს თავის საყვარელი ლობიოდა მჭადი მოუტანოთ, პრასი ისიც რუსულ ფოდნოზე დადებული და გადაგვეცა. ჩვენ გქონდა სურვილი რომ მიგვერთმია ეს და გვეთქვა ის გულის ტკივილი, რასაც დღეს გურიაში არის იმ სიღარიბეზე, იმ პრობლემებზე და იმ ყველაფერზე და რაც შეეხება იმ პროტესტს, რატო აპროტესტებს. სალომე ზურაბიშვილი არ არის ჩვენი პრეზიდენტი, ის არის ვითომ პრეზიდენტი, ის არის თავს მოხვეული პრეზიდენტი და არ შეიძლება ასეთი სამარცხვინო ადამიანი, რომლის სიტყვებზე დაყრდნობით სააგის სასამართლოში დღეს რუსული მხარე გვედავება, რომ თითქოს ქართველი ჯარისკაცები ქართველებს ბომბავდნენ, არ შეიძლება ასეთი სამარცხვინო ქალი დღეს აქ მოდიოდეს და გურულების მეკლე იყოს. და სწორედ ამის გაპროტესტება გვინდოდა, რომ მისი ადგილი არ არის გურიაში, მისი ადგილი არ არის აქ და სწორედ ამას ვაპროტესტებთ, თუმცა არ მოგცა პოლიციამ შესვლის საშუალება, თურმე დანაშაული ყოფილა სახალხო დღესასწაულზე მისვლა. აი ესეთი დამოკიდებულება აქვს დღეს დღევანდელ ხელისუფლებას მიმდინარე მოვლენებზე. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის კიდევ ერთ ლიდერს გავესაუბრებით, ბესო ქათამაძეს. ბატონო ბესო, მოგცათ თუ არა სამართალდამცველებმა სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება? თქვენ გინდოდათ რომ პრეზიდენტ შეხვედროდით და თქვენ გადაგეცათ პირადად აღნიშნული საკვები პროდუქტი. ჩვენს მაყურებელს მოეხსენებათ, რომ გური არის ტრადიციული კუთხე და ამ ტრადიციებსაც ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი პატივს არსებს. თქვენ 14-ში არის კალანდა. დილით და ყველა წინამორბედი პრეზიდენტი მოდიოდა ადგილობრივებს გურულების საპატივცემულოდ და თოფის როლით და იმ ტრადიციებით, რაც არის გურიაში, ხვდებოდნენ კალანდას. ამ ქალბატონმა მოითხოვა, რომ შუადღის საღამოს 6 საათზე მომიწყვეთ კალანდა, რომ შემდეგ ჩემი საქმეები მოხსო და ამიტომ ამ საქმიანობიდან გამომდინარე ჩვენ ადგილობრივმა საკრებულოს დეპუტატებმა ხონჩის ნაცვლად, რაც გურიაში არის გავრცელებული პრასი, ლობიო, მჭადი, გვინდოდა რომ მიგვერთმივა ქალბატონი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტისთვის, რომელი პრეზიდენტიც ჩვენ შეიარაღებულ ძალებს შეურაცხყოფას აყენებს, ადგილობრივ კულტურას, ტრადიციებს, პატივს არსებს და ესე ხელაღებით ფაქტურად შეურაცხყოფა მოგვაყენა გურიას და სიმბოლური იყო ჩვენი რუსულ ფოდნოსზე დადებული პრასი, რომ მიგვერთმივა რის საშუალებაც პოლიციამ არ მოგცა საკრებულო დაპატიჟებული მოწვეული დეპუტატების არ მოგცეს უფლება, რომ ღონისძიებაზე შევსულიყავით და სიმბოლურად გადაგვეცა ის სიდუხჭირე, რაც ამ ფოდნოზე პრასის სახით არის გამოხატული, რაც არის მეკვლეც არის ყველაფერ უბედურობასთან ერთად დღეს ჩვენი გურიის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი და მისი ფეხი ნამდვილად არ მოუხდება კალანდას, მით უმეტეს შარშან თალაკვაძე და მდინარაძე იყვნენ გურიის მეკვლეები და რა გაჭირვებაში და სიდუხჭირეში არის და ეხა მაგის აქ ჩამობრძანება იგივე იყო, რაც ჯოჯოხეთს ერთი ნაგუზალი აკელდაო ეგეთია და მაგის არც მეკვლეობა არ გვინდა და არც არაფერი არ გვინდა, მით უმეტეს როდესაც კალანდას ყარავს და ადგილობრივ ტრადიციებს არსებს პატივს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი, სამარცხვინო პრეზიდენტი. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ დვაბზუში რამდენიმე წუთის წინ ხმაური და დაპირისპირება იყო. აქ სამართალდამცველები სამოქალაქო აქტივისტებს და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის ლიდერებს დაუპირისპირდნენ. განსაკუთრებით ვითარება კი მაშინ დაიძაბა, როდესაც ადგილზე პარლამენტის თავმჯდომარე არჩი თალაკვაძე მოვიდა. თუ რა განცხადება გააკეთა მან, როდესაც აქციის მონაწილეები დაინახეს, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება.
ასეთი არის ვითარება ამ დროისთვის ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ დვაბზურში ვითარება ამ დრომდე ისევ დაძაბულია რამდენიმე წუთში ადგილზე პრეზიდენტი მოვა ჩვენ ბუნებრივად ვჩებით ადგილზე და მოვლენების შესაბამისად გამოშვებაში ისევ დაგიბრუნდებით ირაკლი ვაჩიბერიძე გურიიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში სადაც პრეზიდენტს სამოქალაქო აქტივისტები ხმაურით, პრასით და ლობიოთი ხვდებიან. მთავარი არხისთვის მიცემული ინტერვიუს გამო კი შინაგან საქმეთა სამინისტრო მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ გამოძიება დაიწყო. უწყება იმ განცხადებით დაინტერესდა, რომელიც სააკაშვილმა ნიკა გვარამიას გადაცემაში გააკეთა. უწყების ინფორმაციით განცხადება წარმოადგენს საკმარის საფუძველს ვარაუდისთვის, რომ 20 ივნისს მიხეილ სააკაშვილის უშუალო მონაწილეობით და ხელმძღვანელობით განხორციელდა სახელმწიფო ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობის აშკარა მცდელობა. ამ თემას საგანგებო ბრიფინგი მიუძღვნა უმრავლესობის ლიდერმა გიორგი ვოლსკიმაც. რუსუდან ჯაბანიშვილი შემოგვირდება. ახლა პირდაპირ ეთერში რუსუდან რა კანონდარღვევები აღმოაჩინეს ქართულ ოცნებაში სააკაშვილის ინტერვიუში. ხამ დეტალებზე კონკრეტულ კანონდარღვევებთან დაკავშირებით დღეს არ უსაუბრეთ მმართველი გუნდის წევრებს. როგორც მოსალოდნელი იყო მიხეილ სააკაშვილის გუშინ გაკეთებული განცხადება მათი ყურადღების ქვეშ მოექცა. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა უმრავლესობის ლიდერის საგანგებო ბრიფინგი ამ თემასთან დაკავშირებით. გია ვოლსკი ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის გუშინდელმა ინტერვიუმ ფაქტობრივად დაადასტურა და მიხეილ სააკაშვილმა აღიარებითი ჩვენება მისცა იმასთან დაკავშირებით, რომ სწორედ ის იდგა 20 ივნისს განვითარებული მოვლენების უკან. ვოლსკი ამბობს იმასაც, რომ ყველა პოლიტიკური პარტია, რომელიც ამა თუ იმ ფორმით თანამშრომლობს ნაციონალური მოძრაობასთან, იმართება სწორედ მიხეილ სააკაშვილის მითითებების შესაბამისად. მმართველ გუნდში დღეს არ უსაუბრიათ კონკრეტულად რა მოლოდინი აქვს გამოძიებასთან დაკავშირებით და არის თუ არა მოსალოდნელი, რომ მოკვლევა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო, უკვე სხვა ფორმით გაგრძელდეს და სხვა სამართლებრივი მიმართულება მიეცეს ამ განცხადებას. მან პრაქტიკულად აღიარებითი ჩვენება მისცა და დაადასტურა 20 ივნისის მოვლენების გამო დაწყებული გამოძიების ლეგიტიმურობა პირდაპირ მიუთითა, რომ ხელისუფლების დამხობის მიზანთან იყვნენ ახლოს და მომავალშიც განაგრძობენ ამ გეზით სვლას. ქართულ საზოგადოებას არაერთხელ მოусმენია ყოფილი პრეზიდენტის განცხადებები საქართველოში ვითარების დაძაბვისა და რევოლუციური სცენარის განვითარების თაობაზე. თუმცა მისი გუშინდელი განცხადება არაორაზროვნად უკავშირდება კონკრეტულ მოვლენებს და ნათელს ხდის იმ მიზეზს, თუ რატომ გაუჩნდა კითხვები გამოძიებას 20 ივნისის მოვლენებთან მისი პირდაპირი უშუალო კავშირის შესახებ. ქვეყანაში მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველსაყოფად ქართული ოცნების სტრატეგია იქნება განუხრელი და აღიკვეთება ყოველგვარი არეულობისა და დესტაბილიზაციის მცდელობა. მმართველი გუნდის წევრების ამ განცხადებებს უკვე უპასუხა თავად მიხეილ სააკაშვილმა. ყოფილი პრეზიდენტი ამბობს, რომ სახელმწიფოებრიობას ანგრევს არა მის მიერ გაკეთებული განცხადებები ან ქმედებები, არამედ ის უკიდურესი სიღარიბე და სახელმწიფო უწყებებში არსებული მძიმე ვითარება, რომელიც ბიძინა ივანიშვილის მმართველობის პერიოდში საქართველოში შეიქმნა. მგელის დახილეს მათი არავის არ ეშინია. ყველა ძალიან კარგად გაიგო, ვინ არის ყველაზე დიდი მგელი, ეს მგელი არის ივანიშვილი და მისი პატარა გიენები, ტურები, რომელიც მათ აქეთ იგი დასდევენ. ესენი იცვლიან თავისი არსებობის ბოლო, თავისი პოლიტიკური არსებობის და თავისი ქართველი ხალხის დართვის ბოლო, აბსოლუტურად ბოლო პერიოდს. არაფერი კავშირი ამას თამათთან არ აქვს. საქართველოს დესტაბილიზაციას აწყობს უკიდურესი სიღატაკე, რომელზეც მიიყვანა ივანიშვილმა ქართველი ხალხი. დესტაბილიზაციას ქმნის არეულობა საქართველოში კორუფცია, რომელიც მოიქცვა ყველა სფერო ცხოვრების, კლეპტოკრატია, როდესაც ივანიშვილი პარავს ფულს ყოველდღიურად ქართველ ხალხს და უბიძგებს მას დაწოვონ თავის ქვეყანა, ეს არის დესტაბილიზაციის თავარი წყარო საქართველოში. თუ იცდა მე მინდა ქართველი ხალხი გამომხნევო, დავაწყნარო, არცად არ წახვიდეთ ქვეყნიდან, არ დაწოვეთ თქვენი ქვეყანა, ხალხო სულ ცოტად გაძელით და ამ უბედურებას ძალიან მალე მოვაშთობთ, ერთად მოვიშორებთ.
20 ივნის განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით უკვე მიმდინარეობს გამოძიება ორი მუხლით. სახელმწიფო იძიებს ამ მოვლენებს ჯგუფურად ძალადობის ორგანიზებას და ამ ძალადობაში მონაწილეობას და სწორედ ამ მუხლით აქვს ნიკამელიას ბრალი წარდგენილი, ასევე ირაკლი ოქრუაშვილს და მეორე მუხლი, რომელზეც მუშაობენ სამართალდამცავები, არის ამბოხის გზით ხელისუფლების დამხობის მცდელობა. რუსლან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ დაწყებულ გამოძიებაზე და ვუბრუნდებით ისევ გურიას, სადაც ცოტა ხნის წინ სოფელ დვაბზუში უკვე მივიდა პრეზიდენტი. მე შეგახსენებთ, სამოქალაქო აქტივისტები სალომე ზურაბიშვილს აქ ხმაურით, ლობიოთი და პრასით დახვდნენ. თქვენ როგორც ხედავთ, დაცვა არ აძლევს საშუალებას სამოქალაქო აქტივისტებს, რომ ძღვენი, რომელიც მათ სალომე ზურაბიშვილისთვის მიიტანეს, პირადად გადასცენ. ეს არის პირდაპირი ჩართვა სოფელ დვაბზუდან, სადაც პრეზიდენტი ცოტა ხნის წინ მივიდა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში რამდენიმე წუთის წინ პრეზიდენტი მოვიდა, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ აქ სამართალდამცველების უპრეცედენტო რაოდენობაა მობილიზებული. სამოქალაქო სექტორს და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის ლიდერებს შეიძლება ითქვას, რომ ქუჩა ორადაა გაყოფილი და განსხვავებული მოსაზრების მქონე ადამიანებს არ აძლევენ საშუალებას იმისას, რომ მიუახლოვდნენ პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს და ქართული ოცნების წევრებს. ბუნებრივია, ჩვენ ვკითხავთ მათ რა აღნიშნულის შესახებ, თუ შეიძლება რომ გითქვათ ისით ხმა გინდოდათ პრეზიდენტს ჩვენ გვინდოდა რომ იმ სამარცხვინო ადამიანს რომელიც გვედავება რომ ქართველმა მხარემ ქართველმა ჯარისკაცებმა დააბომბეს თურმე ქართული მხარე ამ სამარცხვინო ხალხს ვითომ პრეზიდენტს რომელიც ქართულმა უცხოა ბიზნესმა მოახვია ქართულ ხალხს ამის ადგილი არ არის გურიაში და ჩამოვიდა უკიდურესად გაჭირებულია დღეს გაჭირებულია გურია საჭმელიც კი პრობლემა არის დღეს და გურია იცლება და არნახულმა მასშტაბმა მიაღწია წასვლა ასე თქვა ემიგრაციას და ამ დროს ჩამობძანდებიან აქ დანაყრდებიან კარგად და გვინდოდა რომ მისთვის ეს საყვარელი ლობიო და მჭადი მიგვერთმია ამ ვითომ პრეზიდენტისთვის ამ სამარცხვინო ჯაშუშისთვის ჩვენ კიდევ ერთ აქტივისტს გავესაუბრებით რომელსაც ბუნებრივია ისიც სამართალდამცველებს სპეციალურ კორდონში ყავთ მოქცეული და არ აძლევენ საშუალებას რომ მიუახლოვდნენ ღონისძიებას თუ შეიძლება თქვენი გზავნილები რომ გითხრათ რისი თქმა გინდოდათ პრეზიდენტთან მთავარის ეთერით რომ გააჟღეროთ ის განცხადება რომელიც პირადად გინდოდათ რომ პრეზიდენტისთვის გეთქვათ ჯერთიც ეს არ არის ჩვენი პრეზიდენტი, ის არჩეული არ ყოფილა, ის დანიშნეს. ჩვენ გვინდოდა გადაგვეცა ლობიო და პრასი, იმიტომ რომ იქ სადაც დარბეული იყო ჩვენი ახალგაზრდები, სადაც დათხარეს თვალები ბევრს დაასახიჩრეს, ჩვენი ეგრეთ წოდებული ძალად პრეზიდენტი შესული იყო მასში და მიირთმევდა გემრიელად ლობიოს. მერე მეორე კალანდა არ არის 6 საათზე, კალანდა არის დღეს გამის 12 საათის შემდეგ. ამათ ირგვლივ ტრიალებს ყველაფერი, როგორც უნდათ ისე ჩამოდიან, როგორც უნდა ისე მიდიან, ხალხს ლობიოს საშუალებაც არ აქვს. დღეს რომ სუფრაზე დადოს. ქალების უმრავლესობა ოჯახებიდან არის დაცლილი. ეს არ არის ჩვენი პრეზიდენტი და ჩვენ მოვითხოვთ რომ ესე მისყვაზე არ დადიოდნენ იქეთ-აქეთ. ესეთი არის ვითარება ოზურგეთის მუნიციპალიტეტში, იქ სადაც მოვიდა ქვეყნის პირველი პირი და ასევე ნომერ პირველი კანონმდებელი მაყურებელი პირდაპირ ეთერში ხედავს რომ აქ არის სამართალდამცველების უპრეცედენტო რაოდენობა. ირაკლი ვაჩიბერიძე გურიიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ გამოშვებას აფხაზური ოპოზიციის ლიდერი ოფიციალურ თბილის დიალოგს თავაზობს. სერგეი შამბა მთავართან ინტერვიუში აცხადებს, რომ საჭიროა პირდაპირი მოლაპარაკება თბილისსა და სოხუმს შორის და უნდა დასრულდეს კონფრონტაციული რეჟიმი. აფხაზეთის ოკუპაციის შემდეგ ამ ტიპის შეთავაზება დე-ფაქტო ხელისუფლებისგან არავის გაუკეთებია ეს იმ ფონზე, როცა სოხუმში მოვლენები ელვის ისრაფით იცვლება საოკუპაციო რეჟიმის პრეზიდენტის პოსტიდან ხაჯიმბა გადააყენეს ისკენს აღარ იყრის, რაც იმას ნიშნავს, რომ მართვის სადავეები ახლა ოპოზიციის ხელში გადადის. სერგეი შამბა აცხადებს, რომ აფხაზეთში ხელისუფლება ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს. Нужно наладить какой-то диалог для того, чтобы установить нормальные отношения. Я за это против того, чтобы продолжалась такая конфронтация, как сегодня. Вот как вы видите перспективу диалога? Надо сесть, начать разговаривать. Есть разные формы. 1 на 1, да, Тбилиси и Сухуми? Да, можно. Ну, мы об этом сейчас говорим, конечно.
პირდაპირ დიალოგის აუცილებლობაზე საუბრობენ თბილისშიც. პოლიტოლოგებისა და ისტორიკოსების ნაწილი აცხადებენ, რომ თბილისსა და სოხუმს შორის პირდაპირ დიალოგი აუცილებელია და მოლაპარაკებები გარდაუვალი. მათი თქმით, ეს არის ერთადერთი გზა, რომელიც ვითარებას განმუხტავს. ექსპერტთა ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ამ წინადადების მიუხედავად არც თბილისში და არც სოხუმში არ არიან სპეციალისტები, რომლებიც მზად არიან მოლაპარაკებები წარმართონ, თუმცა ამბობენ, რომ დიალოგს ალტერნატივა არ აქვს. დიალოგი აფხაზებთან აუცილებელი არის, რაც უფრო გვერდზე გავწევთ რუსებს და ერთ-ერთზე ვისაუბრებთ აფხაზებთან, მით უკეთესი. სურკოვის ჩასვლას ემთხვევა ხოლმე ყოველთვის რაღაც არეულობები. ამიტომ სიტუაცია საგანგაშოა. ის ჯგუფი, რომელიც ოპოზიციური არის ამ შემთხვევაში და დიდი შანსია, რომ მალე ხელისუფლებაში მოვიდეს, გულისხმობ აი ამ ბჟანია, ანქვაბის დაჯგუფებას. ის უფრო გამოირჩეოდა ქართველებთან ზოგადად საუბრის სურვილითაც. ეს ძალა თუ მოვა, მეორე ძალას გულისხმობ, სავარაუდოდ ამ კუთხით რაღაც თვალსაზრისით ჩვენ ინტერესშიც უნდა იყოს. შამბას წინადადება უკვე ამაშიც არის. კარგი რომ ქართულმა საზოგადოებამ დაინახოს, რომ აფხაზებს ამის არ ეშინიათ. რომ არ არის ისე თითქოს აი აფხაზები არის მთლიანად შებოჭილები რუსეთისგან, ეს ასე არ არის. იმასაც ოღონდ ველით, რომ ამ დიალოგზე პირდაპირ იქნება უკვე მზადყოფნა საქართველოში დაბრუნებაზე. ასეთი რამე წარმოუდგენელია, იმიტომ რომ აფხაზეთში დამოუკიდებლობას ალტერნატივა არ აქვს, არც აფხაზეთში, არც რუსეთში არ უნდათ აფხაზებს შესწევლა. მაგრამ ეს თუ დიალოგი წავიდა და ესე იგი წარმატებით ესე იგი მოქმედა, ეს დიდი ხნის საუბარი იქნება და აი ამ საუბრის ამ ხანგრძლივი პროცესის მანძილზე შეიძლება უკვე ჩვენ მივიღოთ რაღაც ისეთი კომპრომისული გადაწყვეტილებები, რაც ორივე მხრისთვის იქნება მიზანშეწონილი. კლუბასიანთა 3 ადამიანის დაჭრის საქმეზე დაკავებულ ბიძინა ჩაჩხიანს ბრალი ოფიციალურად წაუყენეს. ბრალის წარდგენის პროცედურას ქალაქის მთავარ სამმართველოში ესწრებოდა მისი ადვოკატი, მას უკვე გადაეცა საქმის მასალები. მუხლები გადაკვალიფიცირდა და მას ბრალი წარედგინა 2 ან მეტი პირის მიმართ ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების, ასევე ძალადობით ან ძალადობის მუქარის ხულიგნობის უფლებით. ოჯახური ძალადობა ფოთში მამაკაცმა საკუთარი მეუღლე დანი დაჭრა და შემდეგ სხვადასხვა სახის დაზიანებები ბლაგვის საგნითაც მიაყენა. 34 წლის მარიკა ხუთიძე ფოთის საავადმყოფოშია გადაყვანილი. მას 2 ნაკვეთი ჭრილობა აქვს დანით მიყენებული. ექიმების თქმით, მის დაშავებულის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. რაც შეეხება მეუღლეს, ის უკვე დაკავებულია. რა გახდა ოჯახური კონფლიქტის მიზეზი, ამას გამოძიება დაადგენს. პაციენტს აღენიშნებოდა როგორც მრავლობითი ჭრილობები, როგორც ნაკაწრი, ასევე ნაჩვლეტი ჭრილობა, აღენიშნებოდა მრავლობითი დაჟეჟილობები და ჰემატომები, აღენიშნება ქალატვინის ტრაუმული დაზიანება, დახურული ქალატვინის ტრავმა. პაციენტს ჩაუტარდა შესაბამისი ლაბორატორიული კვლევები და მკურნალობა. ეხანდელი მდგომარეობით ის რჩება სტაციონარულ მკურნალობაზე. მის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმის. მოსამართლეების თავდასხმის შემდეგ ეუთოს ქართული ოცნება უტევს. მმართველი გუნდის ლიდერები მხარს უჭერენ და იზიარებენ დიმიტრი გვრიტიშვილის განცხადებას და ამბობენ, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის შესახებ ოდირის დასკვნა არაკომპეტენტურია. ირაკლი კობახიძეთ და ირაკლი სესიაშვილი აცხადებენ, რომ დასკვნაში ბევრი ტექნიკური და შინაარსობრივი ხარვეზია. არის უამრავი ტექნიკური, ფაქტობრივი და შინაარსობრივი ხარვეზი. ეს ხარვეზები არის ძალიან უხეში. ანუ არის უხეში ფაქტობრივი, ტექნიკური და შინაარსობრივი უზუსტობები გაპარული ამ დასკვნაში. მიზეზი რა არის, არ ვიცი, ეს უკავშირდება ადგილობრივი თუ სხვა დამკვირვებლების კომპეტენციას თუ მიგერძოებას თუ ასე შემდეგ. ამაში ჩვენ დღეს ვერ შევალთ. ოდირის დასკვნის შეფასებისას მოსამართლება უფრო ზუსტად კი დიმიტრი გვრიტიშვილმა თქვა, რომ არაადეკვატური იყო ეუთო. მაინტერესებს ორივე ნაწილში იზიარებთ თუ არა? რაიმე კითხვის ნიშნები და პოლიტიკური ნიშნის დანახვა, მე ვფიქრობ, არაობიექტური. ამიტომ იმდენ წინააღმდეგობას ვხვდები მე ამ დასკვნაში, რომ მიმაჩნია, რომ რიგ შემთხვევებში კრიტიკა უსაფუძვლოა და მეორე მხრივ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ. ოდირი ვერ აიღებს სასამართლო ხელისუფლების საქმიანობაზე პასუხისმგებლობას.
ოპოზიცია კი ოცნებას ოდირის დასკვნის კარგად წაკითხვას ურჩევს. მათი თქმით, გავლენიანი ევროპული ინსტიტუციის მიერ მომზადებული დასკვნა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ქვეყანაში სასამართლოს ოცნება მართავს და საერთო არაფერი აქვს დამოუკიდებლობასთან. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ არ მიაქცია ყურადღება იმ ხარვეზებს და კითხვის ნიშნებს მოსამართლეთა კვალიფიკაციასთან და მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით, რომელზეც ოპოზიცია და სამოქალაქო სექტორი საუბრობდა. განვითარებულ პროცესებზე სრულ პასუხისმგებლობას მართლ გუნდს აკისრებს სამოქალაქო სექტორიც და მოუწოდებს ხელისუფლებას გაითვალისწინოს ეუთოს შენიშვნები და რეკომენდაციები. ეს არის სიმპტომი იზოლაციის, ხო? ეს ახასიათებს ავტორიტარულ რეჟიმებს, ახლა პუტინის რეჟიმის რო დააკვირდეთ, იქ მისი კლოუნები, მსახურები ასე საუბრობენ, იმიტომ რომ სხვა გზა არ რჩება. ბატონი გვრიტიშვილი და ამ კლანის წარმომადგენლები უფრო წინ არიან წასულები და აი იზოლაციის შემდეგ ეტაპზე არიან, როცა თელ თავისუფალ სამყაროს და საერთაშორისო ინსტიტუტებს, ადგილობრივ ოპონენტებს ყველას აგინებ, იმიტომ რომ სხვა გზა აღარ რჩება, იმდენად გაშიშვლებული ხარ. ეს ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ აუცილებელი იქნება უზენაესი სასამართლოს შემადგენლობის გადახედვა, იმიტომ რომ ამ შემადგენლობას არ აქვს არც საზოგადოების და არც პოლიტიკური სპექტრის ნდობა და არც საერთაშორისო შესაბამისი ორგანიზაციების. ეუთოს დასკვნა ეს არის, შეიძლება ითქვას, რომ წითელი ხაზის გადასმა იმ სასამართლო რეფორმაზე, რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობს ხელისუფლება. ასეთი სახით საუბრობენ საერთაშორისო ორგანიზაციაზე ისეთ ქვეყნებში, როგორც არის რუსეთი და ჩვენ ეს პირველი შემთხვევა არ გვაქვს, რაც როდესაც აგდებულად მოიხსენიებებენ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც არიან დამოუკიდებლები და რომლებსაც უსმენენ სხვა ქვეყნები, ყოველ შემთხვევაში ის ქვეყნები, რომლებსაც განაცხადი აქვს დემოკრატიულობაზე. ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ მათ, რომ ასეთ ორგანიზაციებთან დაკავშირებით აგდებული საუბარი შეწყვიტონ. მე არ დავეთანხმებოდი არც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრების მოსაზრებას, არც პარლამენტის წევრების მოსაზრებას, რომ თითქოს არაფერს ანიშნავს ეს ჩვენთვის, თითქოს არ არის ეს მნიშვნელოვანი დოკუმენტი. კრიტიკა საბჭოსთვის არის არა სახელმძღვანელო დოკუმენტი, რომ შეცვალონ ის, რაც მიუღებელია, შეცვალონ ის, რაც ხარვეზიანი, არამედ პირიქით მათ აქვს გაჯიუტება და გაჯნიანება, თვლიან, რომ ყველა არის მათი მტერი და ყველა არის ქართული მართლმსაჯულების მტერი, რომლებიც არ იძარებენ მათ შეხედულებებს. სამწუხაროდ ეს გვაქვს ბატონი გვიტიშვილის შემთხვევაშიც. და ვუბრუნდებით, კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით გურიას, სადაც ამ წუთებში ისევ ხმაურია. მე შეგახსენებთ სოფელ დვაბზუში უკვე მივიდა სალომე ზურაბიშვილი, თუ არ ვცდები, იქ სამოქალაქო აქტივისტები პრეზიდენტს ხმაურით ხვდებიან. ირაკლი ვაჩიბერიძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, რა ხდება ამ წუთებში რადიანების მუზეუმთან. კეთი პრეზიდენტი რამდენიმე წუთის წინ მოვიდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში, ის მედიასთან კომენტარს არ აკეთებს. მედიის განსაკუთრებული ინტერესი არის სწორედ რომ ზურაბიშვილმა განცხადება გააკეთოს, თუმცა მან პერიმეტრი ისე დატოვა, რომ ჟურნალისტებთან კომენტარი არ გააკეთა. შეიძლება ითქვას, რომ დვაბზუსში არის ორი რეალობა. ერთ მხარეს არის სიმღერა, სადაც პრეზიდენტს დასვნენ გალობით, მეორე მხარეს კი არის უპრეცედენტო პროტესტი, სამართალდამცველები და ასევე განსხვავებული მოსაზრების მქონე ადამიანები. მონა ესეთი არის შეძახილები, სადაც ისინი პრეზიდენტს დასვნენ ადგილობრივები. მათი განცხადებით, ქვეყნის პრეზიდენტი არის არალეგიტიმური, სწორედ აქედან გამომდინარე მას არ აქვს უფლება, რომ ჩამოვიდეს ოზურგეთის რაიონში. ჩვენ შევეცდებით გავესაუბროთ განსხვავებული პოზიციის მქონე ადამიანებს. მოგეცათ თუ არა საშუალება შეხვედროდით პრეზიდენტს და დაგესვათ მისთვის შეკითხვა. არა, რა თქმა უნდა, ამის საშუალება პოლიციამ არ მოგცა. მას აქედან ვიდა უთხრა და მთელმა საქართველოს იცის, ის არის უბრალოდ სამარცხვინო პრეზიდენტი. მას არანაირი მორალური უფლება არ აქვს. ყველაზე ღარიბ რეგიონშია, ჩვენ საქართველო რა არის და მე ყველაზე ღარიბ რეგიონში ჩამოვიდა გურიაში და წავა იქ და გასკდება მწვადი და მე მივმართე მას თალაკვაძესაც და წილოსანსაც. წამოვიდეს თუ მაგრები არიან და ნებისმიერ გურულ ოჯახში შევიდეთ და ვნახოთ როგორ ხდებიან ახალწელს. ხო ხელისუფლებაში არიან, ხო ამ ხელფასებია, არ აინტერესებთ დადგმულ პლატფორმაში როგებულობას, მონაწილეობას. წამოვიდნენ ჩვენთან ერთად და ნახონ ნებისმიერი გურული ოჯახი როგორ ხდება ახალწელს, მაგრამ ვერ წამოვიდნენ იმის რადგან ზუსტად იციან, რომ ჭადი და ლობიო წენატრება დღეს გურულობს.
უკიდურესად გაღარიბებულები არიან და ეს სამარცხვინო ქალი პარაგრაფშია ივანიშვილის სასტუმროში წამოკოტრიალებული და აქ უსაქმური აქ ხო არ გონიათ რამე საქმე დაატარებენ უსაქმურად სხვა საქმე არა აქ თბილისში რა უნდა აკეთოს და წამოვიდა დროის ატარება სალამე ზურაბიშვილი არის სამარცხვინო ლობიო და ჭადი არის მის სიმბოლო ამიტომ რომ როცა თვალებს თხრიდნენ ჩვენს ახალგაზრდას ეგ ლობიო და ჭადიც ყდებოდა სამარცხვინო ერთად გავესაუბრებით ოპოზიციური პარტიის ოზურგეთის რაიონული ორგანიზაციის ლიდერს თუ შეიძლება რომ გითხრათ რატომ არ მოგეცათ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება რატომ არ მოგეცათ საშუალება იმის რომ პრეზიდენტისთვის ღიად გეთქვათ თქვენი საქმე თურმე სახალხო დღესასწაულზე არ შეძლებულა მისვლა და აქ ქალბატონმა ვითომ პრეზიდენტმა თუ პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა ასეთი განცხადება რომ საკრებულოს წევრები უნდა იყოს საკრებულოში ისიც არ იცის მან რომ ასეთი განცხადებების და ასეთი მას არ აქვს იმის უბრალოდ შემოგვისალყოს ტერიტორიების სამდატო მიუხედავად ამისა რომ მას ამის დიდი სურვილი აქვს ჩვენ მაინც შევეცდებით როდესაც ახლა უკვე შევეცდებით რომ კიდევ ერთხელ მიმართოთ პოლიციელებს რომ შევიდეთ ჩვენ არ ვაპირებთ არც დაძაბულობას არც ჭხუბს არც კონფლიქტს უნდა შევიდეთ და მინდა ერთი რა განცხადება გავაკეთოთ მას შემდეგ რაც აქ დაიწყო ეგრეთ წოდებული შეხლა შემოხლა როცა პოლიციელები არ გვაძლევდნენ შესუსუფლებას ტერიტორიაზე გამოსდა ვინმე ჯანანაშვილი ვინ არის ეს პოლიციელი გეტყვით ეს არის მოძალადე პოლიციელი რომელიც იარაღის უკანონო გამოყენებს ზიშდა ციხეში შემდეგ გამოირჩევა ეს არის აქციებს რომლებიც ძალადობდა ფიზიკურად სიტყვიერად და არბევდა აქციებს ეს ადამიანი მოიყვანეს აქ ჩვენ ასეთი ზონდერები ახლა გაამაგრეს ვინმე ჯანანაშვილი და კიდე ვამბობ რომ პასუხისმგებლობა ჯანანაშვილისნაირი გარეწრებზე და ასეთ ადამიანებზე ნებისმიერ მოქმედებას პასუხისმგებლობა ეკისრება მათ უშუალო ხელმძღვანელებს ეს ადამიანი მოიყვანეს ახლა იმის რომ აქ თითქოს რაღაცა შექმნან იმის სცენარი რომ ჩვენ აქ რაღაცას არაფერს არ ვაპირებთ თქვენი ჯანანაშვილი გაიყვანე და ასეთი ზონდერები მოაჭორეთ სამარცხვინოები რომლებიც ტალონის ბენზინის საწვავის ქურდობისთვის გაანთავისუფლეს თავისუფლების სამსახური და ახლა დასაკარგი არაფერი არ აქვს და ჩვენ მოგვეცით საშუალება რომ შევიდეთ შენობაში რადგან ეს არის სახალხო დღესასწაული და არავის არ აქვს უფლება შეგვიზღუდოს არ ვაპირებთ აი ხელებს აუწევთ და ხელებს უბრალოდ კადრი აიღეთ რითია უბრალო პარლამენტის წევრები ჩამოსული წამო კადრი აიღეთ როგორი მანქანები დადიან იმ რეგიონში სადაც აბსოლუტური სიღარიბეა ადამიანები სამკურნალოდ ვერ მიდიან იმის გამო რომ ფული არ აქვს უბრალოდ კადრი აიღეთ და აჩვენეთ საქართველოს მოსახლეობას რითი არიან და რამდენი არიან და სასტუმრო პარაგრაფში ერთი ნომერი ღირს $200 საიდან სალამე ზურაბიშვილის პარაგრაფში $200 ნომერი მაინტერესებს მარტო კი არ არის ჩამოსული არა უნდა იცოდეს მოსახლეობა 12 მეგობარ დაქალთან ერთად არის ჩამოსული დროის სატარებლად როცა იქვე ადამიანები მშივრები იხოცებიან როგორი არის განსხვავებული შეხედულების მქონე ადამიანების სამოქმედო გეგმა რადგან ღონისძიება აქ რამდენიმე საათი გაგრძელდება როგორ გაგრძელდება აქ საპროტესტო აქცია აღნიშნულთან დაკავშირებით კიდევ ერთ აქტივისტს გავესაუბრებით თუ შეიძლება რომ გითხრათ დაუცდით თუ არა დაელოდებით თუ არა ღონისძიების დასრულებას და ისევ გამართავთ თუ არა საპროტესტო აქციას დღეს აუცილებლად გამართავთ ნებისმიერი მშვიდობიანი ფორმით ჩვენ მშვიდობიანად მოვედით გვინდოდა გადაგვეცა ლობიო რა თქმა უნდა პოლიციის კორტეჟმა არ შეგვიშვა ხედავდით როგორ ცინიკური ღიმილით ჩვენი პრეზიდენტი დადის ცინიკური ღიმილით ხალხს როდესაც შია ხალხს როდესაც არ აქვს საშუალება ქვეყანაში სადაც იკლავენ თავს ქვეყანაში სადაც არბევენ თვალებს ხრიან და ასახიჩრებენ ჩვენი პრეზიდენტი აი ესე უნდა ნახოთ როგორი კორტეჟით მოვიდა ეხლა ძალიან დიდ ფუფუნებაში ესეთი არის ვითარება ოზურგეთის მუნიციპალიტეტში პრეზიდენტი უკვე მოსულია ღონისძიება უკვე დაწყებული არის აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას რომ პრეზიდენტის და პარლამენტის თავმჯდომარის ღონისძიება აქციის ფონზე მიმდინარეობს მადლობა ირაკლი ვაჩიბერიძე გურიიდან გვერდსვებოდა და გვაწვდიდა უახლეს ინფორმაციას იქ არსებული ვითარების შესახებ. მოსამართლეთა კლანმა იერიში გავლენიან ევროპულ ინსტიტუციაზე საახალწლო кейფის შემდეგ გაკეთებული განცხადებების დროს მიიტანა. არაადეკვატური ასე უწოდებს სეუთოს ოდირის კრიტიკულ დასკვნას უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შესახებ დიმიტრი გვრიტიშვილი. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრი ერთადერთი იყო, ვინც ამ თემაზე კომენტარი გააკეთა. წუხალ რესტორან მარანი ჰოლში ახალი წლის აღსანიშნავი საღამოს შემდეგ მოსამართლეთა უმრავლესობამ მთავარი არხის კითხვებზე პასუხსთავი აარიდა იმ არგუმენტით, რომ ახალი წლის დღეებში ამის დრო არ არის. რაც შეეხება სადღესასწაულო ღონისძიებას, მათი თქმით, კორპორატიული საღამო მოსამართლეთა ასოციაციის ორგანიზებით და საკუთარი ხარჯებით მოაწყვეს.
აშკარად არაადეკვატური და შეუსაბამოა ის, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გასაუბრების მიმდინარეობისას არ იყო უზრუნველყოფილი საჯაროობას. კრიტიკის ობიექტი თუ არის კენჭისყრის ფარულობა, ადრესატი ამ კრიტიკის იუსტიციის უმაღლეს საბჭო ვერ იქნება, ეს შეიძლება იყოს მხოლოდ საქართველოს პარლამენტი. ახალი წელი აღნიშნეთ, რასთან დაკავშირებით უნდა ყოფილიყო? კარგი, ოდირის დასკვნას თუ გაეცანით მოსამართლეებს. კაცებად, თქვენ ჭირიმეთ რა. არ გაგვცემთ პასუხებს? რა პასუხი უნდა გაგცეთ, რა ოდი? საკმაოდ მძიმე დასკვნა მოსამართლეების დანიშვნის პროცესთან დაკავშირებით. ახალი წელი მივუოცეთ ერთმანეთს. გასაგებია, ოდირის დასკვნას თუ გაეცანით? კი გავეცანეთ. და რა ფიქრობთ, საკმაოდ მძიმეა ეს დასკვნა? და დღეს ახალი წლის დღეებში ამაზე რო არ გვესაუბროთ, ხო შეიძლება? ოდირის დასკვნას გაეცანით? ოდირის? ეხლა მაგის დროა? რატომაც არა? სხვა დროს ვისაუბროთ მაგ. კარგი, დღევანდელი შეკრება ვინ დააფინანსა? გაგცემენ პასუხს. კორპორატიული შეკრება გქონდა. მოსამართლეებს. თეოთოდირის დასკვნაზე მინდა გკითხოთ, თუ გაეცანით ბოლო დასკვნა საკმაოდ მძიმე შეფასებებია პროცესთან დაკავშირებით, რომელიც არ იყო გამჭვირვალე. ეხლა ხო არ არის მაგისი დრო. რომ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, გაცილებით წინ არის საქართველო, იმ კუთხით, რომ ტარდება ღიად. რაც უარყოფითად იყო შეფასებული, ალბათ უნდა ვიმუშაოთ, რომ გამოვასწოროთ. საქალაქო სასამართლო 31 დეკემბრის ღამეს პარლამენტთან კარვების აღების დროს დაკავებული სამოქალაქო აქტივისტების საქმის განხილვა გადაიდო 5 ახალგაზრდას გამოძიება 2 მუხლით ედავება. ეს არის წვრილმანი ხულიგნობა და პოლიციისადმი დაუმორჩილებლობა. მხარდასაჭერად პროცესზე მივიდნენ სამოქალაქო აქტივისტები და პოლიტიკოსები. ელენე ხოშტარია და ნოდა რუხაძეს მოსამართლემ დარბაზი დაატოვებინა იმის გამო, რომ მათ გაეცინათ. მოსამართლე ივანე აღნიაშვილმა მიიღო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ მე დამეტოვებინა სასამართლო დარბაზი. ეს მიღებული პრაქტიკაა, ზოგადად ჯიბის და მონა მოსამართლეებს არ მოსწონთ, როდესაც სხდომის დარბაზში ისმენენ ალტერნატიულ კრიტიკულ აზრს და სწორედ ამასთან დაკავშირებით, როდესაც მე გავაპროტესტა ის ფაქტი, რომ ბრალდების მხარე იტყუებოდა და ისინი ძალიან მტკიცებდნენ ამ დიდ ტყუილს, რასაც ედავებიან ჩვენს ბიჭებს. მან მითხრა, რომ დარბაზი უნდა დამეტოვებინა და ზუსტად მაგ მომენტში მეც პროტესტის ნიშნად ეს ხდომა დავტოვე. გარდა იმისა, რომ პოლიციას ვკითხე, რატო არ გვიშვებდა ფეხით სავალ ნაწილზე, ამის გარდა არაფერი შეხება არ მქონია პოლიციასთან და საერთოდ დაკავების მომენტში ხმას არ ვიღებდი და ისე დამესხა თავს ლევან მაისურაძე, ეს არის პიროვნება, რომელიც არის ძველი თბილისის სამმართველოს უფროსი, მისი უშუალო მითითებით დაიწყო ჩემი დაკავება და განსაკუთრებული სისასტიკეს ჰქონდა ადგილი. კერძოდ მე პირადად დამიზიანდა ორივე ფეხი დაკავებისას. უშუალოდ ჩემ დაზიანებაზეც არის აღძრული სისხლის სამართლის საქმე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის მიერ, თუმცა სამწუხაროდ ისინი არ იძიებენ ამ საქმეს ეფექტურად. ვიდეო ჩანაწერებში ნათლად ჩანს, რომ არც ერთ კანონს, რომელიც მითითებულია ოქმებში, ჩვენ არ ვარღვევთ. როდესაც პოლიცია იღებს გადაწყვეტილებას, რომ დაგვაპატიმრონ, რომ ჩვენ მემორჩილებით არ ვიწევთ წინააღმდეგობას და შვიდად ვხდებით მანქანაში ერთი და მეორე გვედავიან იმაში, რომ ვილანძღებოდით და ვიგინებოდით და ვაყენებდით შეურაცხყოფას. არც ერთ ჩანაწერში მსგავსი არ ჩანს. რეალურად აქტივისტები არიან მსხვერპლები, არა თუ კანონდარღვევები, არამედ მსხვერპლები და ამის ძალიან უტყუარი მასალები არსებობს ვიდეო ჩანაწერები, როგორ აზიანებენ, აზარალებენ, მათ შორის კარს სასტიკად უბრახუნებენ ფეხებზე ერთ-ერთ დაზარალებულს, ასევე არის ზუკაბერძენიშვილის კადრები, როგორ აბსოლუტურად უწყინარად დგას და მას მიზანმიმართულად ეპარება პოლიცია და იტაცებს პრაქტიკულად და აკავებს. ანუ ამ შემთხვევაში ცხადია ეს, რომ იყოს ნორმალური სასამართლო, კონკრეტული პოლიციელები უნდა დაისაჯონ იმ ძალადობისთვის, რაც იქ მოაწყვეტ. ცოტნე გამსახურდია საქმეზე დამატებითი მტკიცებულებების გასაცნობად გამსახურდიას ოჯახის წევრები ამ წუთებში თბილისის პროკურატურაში იმყოფებიან. ცოტნე გამსახურდიას ოჯახს კითხვის ნიშნები აქვთ მომხდართან დაკავშირებით, მათ იმედი აქვთ, რომ მტკიცებულებების გაცნობით გაიგებენ ისეთ დეტალებს, როგორიცაა დანაშაულის იარაღზე ჩატარებული ექსპერტიზა. ვერსიებთან მიმართებაში, ვიდრე თავად ცოტნე გამსახურდია არ გააკეთებს კომენტარს და იმედი გვაქვს, რომ იგი უახლოეს პერიოდში იქნება კონტაქტური. ყველა ვერსიას უშვებთ, რომელი ვერსიაც კი შეიძლება მოცემულ შემთხვევაში განხილული იქნეს. გვაინტერესებს კონკრეტულად იმ ადამიანების მონაწილეობის ხარისხი, რომელიც საქმეში ფიგურირებს და ეს ადამიანები რამდენად აქტიურად იყვნენ ამ დაპირისპირებაში მონაწილეები, გულისხმობ პირველ რიგში რა თქმა უნდა თორნიკე ქვათაძეს, რომელიც ერთ-ერთი ბრალდებული ძმა არის და გაათავისუფლა სასამართლომ საპატიმრო ღონისძიებიდან ჩვენი აზრით სრულიად დაუსაბუთებლად. დანაშაულის იარაღი ბრალდებულების მიერ
მოშორებული იქნა დანაშაულის ჩადენის შემდეგ. ისინი ცდილობდნენ თავი აერიდებინათ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისაგან დაგეგმილად გულისხმობ იმას, რომ მინიმუმ 20 წუთით ისინი 20 წუთის განმავლობაში ჩასაფრებულები ელოდებოდნენ ცოტნე გამსახურდია საკუთარი სახლის შესასვლელთან სიბნელეში, რათა მისი სიცოცხლის ხელყოფა მოეხდინათ. მე დეტალებს ველოდები. რა თქმა უნდა შეიძლება იყოს ახალი დამნაშავეები გამოვლენილი, შეიძლება იყოს რაღაც ცვლილებები. ძალიან მაინტერესებს სასამართლოს დარბაზიდან გათავისუფლებული დამნაშავის ერთ-ერთი ძმა, რომელიც არასაკმარისი სამხილების გამო გაათავისუფლეს. ეხლა რა ეტაპზეა ძიება. გარდა ამისა, მაინტერესებს თუ ამოიღეს ცოტნესთან შემავალი ზარები. ჩვენ ერთხელ უკვე ვიყავით, სადაც პროკურატურის წარმომადგენლები შეხვდნენ თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოში და ჩვენ გავეცანით საქმეს, რომელიც უკვე საკმაოდ დიდი მოცულობის საქმე ჩანდა. ახლა რასაკურველია საინტერესოა რა გაკეთდა საქმის მეორე ეტაპზე, რამდენად მივუახლოვდით ჭეშმარიტებას. მოძრაობა შეცვალება აქცია პერფორმანსი დღეს ჯანდაცვის სამინისტროსთან გამართა. აქციის მონაწილეებმა C-ჰეპატიტის პროგრამის ჩავარდნა გააპროტესტეს და ეკატერინე ტიკარაძის სახელზე მედიკამენტები და წყლით სავსე ჭურჭელი მიიტანეს. აქციის მონაწილეები მომხდარზე პასუხისმგებლობას დავით სერგეეკოს და ეკატერინე ტიკარაძეს აკისრებენ და ხელისუფლებას გამოძიებისკენ მოუწოდებენ. 2000 დოზა მედიკამენტების წყალში არის გადაყრილი. აი ისე როგორც ეხლა ჩვენ გადავყრით აი ვადაგასულ მედიკამენტებს, ისე გადაყარა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ 560 მილიონი არის ღირებულების მედიკამენტები წყალში. ამას ემატება 10 მილიონი არის ღირებულების საქართველოს ბიუჯეტიდან დახარჯული თანხა, რომელთაც ხდებოდა ამ პროექტის მენეჯმენტი. ამერიკული მხარე მოაწყვეს და გადააგდეს ისე როგორც საქართველოს მოქალაქეები. მაშინ როდესაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები და მეგობრები გვაწვდიან მედიკამენტებს იმისთვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა სიცოცხლე გაიხანგრძლიონ და ისინი ზრუნავენ მათ ჯანმრთელობაზე, ჩვენი ხელისუფლება სუფეხებზე კიდია ჩვენს ხელისუფლებას, ჩვენი მოქალაქეები და გააფუჭეს C-ჰეპატიტის მედიკამენტები. აუცილებლად უნდა დაიწყოს გამოძიება და შესწავლილი უნდა იქნას თითოეული ამ მედიკამენტის დანიშნულება, თუ საწავიდა ეს მედიკამენტი. რეალურად გაუვიდა ამ მედიკამენტებს ვადა, თუ ისინი გაყიდეს შავ ბაზარზე. ბრალდების მხარის მტკიცებულებები გამოიკულიეს დღეს თავდაცვის ყოფილი მინისტრის ირაკლი ოქრუაშვილის დაცვის წევრის კობა კოშაძის პროცესზე. წერილობით მტკიცებულებებს შორის იყო ექსპერტიზის შედეგებიც. კოშაძის უფლება-დამცველის მტკიცებით ექსპერტიზის შედეგები ადასტურებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს იარაღთან შეხება არ ქონია და ის სამართალდამცველებმა ჩაუდეს. საპირისპიროს ამტკიცებს ბრალდების მხარე. თავდაცვის ყოფილი მინისტრის დაცვის წევრს იარაღისა და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას ედავებიან. გამოძიებას არ ჩაუტარებია მიკრონაწილაკებზე ექსპერტიზა, იცოდა რომ ვერაფერს ვერ ამიიღებდა აქედან, არ ჩაუტარდებია კობა კოშაძის ტანისამოსზე მეტალიზაციის ექსპერტიზა, რომ მეტალს ასე ვთქვათ ატარებდა თუ არა, აღნიშნული არახს, ჩაატარა ორი ექსპერტიზა ამ ორის გარდა, რაც შესაძლოა ჩაეტარებინა, ეს იყო დაქტილოსკოპია, ანუ თითის კვალს იპოვიდა თუ არა აღნიშნული არახზე და ბიოლოგიური ექსპერტიზა, ანუ ეგრეთ წოდებული დნმ ამოვიდოდა თუ არა იარაღიდან. დღევანდელ პროცესზე გამოიკულიეთ წერილობითი მტკიცებულებები, მათ შორის ეს ექსპერტიზის დასკვნები, სადაც ცალსახად ნათქვამია, რომ არც იარაღზე არც თითის კვლები და არც ბიოლოგიური მასალა კობა კოშაძისა არ არის. დღევანდელ სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარემ მოახდინა წერილობითი მტკიცებულებების გამოკვლევა და კიდევ ერთხელ დადასტურდა კობა კოშაძის მიერ შესაძლო დანაშაულის ჩადენის ფაქტის არსებობა. რაც შეეხება ექსპერტიზას, ბრალდების მხარის მიერ ჩატარებული იქნა შესაბამისი დაქტილოსკოპიური და ამასთანავე გენეტიკური ექსპერტიზა, რაც მოცემულ შემთხვევაში საკმარისი არის შესაძლო დანაშაულებრივი ფაქტის დადასტურება არ დადასტურებისათვის. რატომ ცვლიან რეალობას 24 წლის მურა წურწუმიას მკვლელობის საქმეზე. პოსტფაქტუმმა გაარკვია ბრალდებულ ვახტანგ ბურძენაძის ჩვენება, რომლის მოსმენაც მოკლულის ოჯახისთვის შოკის მომგვრელი აღმოჩნდა. დამპალოს სასაფლაოზე წამებით მოკლული ახალგაზრდას ოჯახისთვის ერთ-ერთი ბრალდებულის ადვოკატის ვერსია მიუღებელია. წურწუმიას ახლობლები სიცრუეს უწოდებენ ინფორმაციას, რომ სპეცრაზმის მეთაურის მიერ სასაფლაოზე წურწუმიას წამების შემდეგ ახალგაზრდა ბურძენაძის სახლში წაიყვანეს, უვლიდნენ და
სასწრაფოც იქ გამოუძახეს, თუმცა რეალობა სხვა. ექიმების ნაამბობით დგინდება, რომ ახალგაზრდა ქუჩაში უპატრონობით გაიყინა და ის რომ კლინიკაში დროულად გადაეყვანათ გადაარჩენდნენ. თავის გამართლების ამბავია რაღაცა, მაგრამ ამას გასამართლებელი რა აქვს? არ ვიცი, არ ამგონია, იმიტომ რომ გაყინული იყო ტვინიო. აი უშანგბადობა მოკლა ბავშვიო, გითხრა ექიმმა, რომ ტვინის ამოტუმბა შეიძლებოდა, მაგრამ გაყინული აქვსო ტვინიო და გაყინული ტვინი აი შანგბადი არ მიეწოდებოდაო. ჩემი აზრით დაელეკათ ბავშვი მომხდარიდან. კიდე 3-4 საათის მერე ბავშვი იყო ცოცხალი, იმიტომ რომ ასეთი დასკვნა გამოიწონა თვითონ ექიმმა, რომ ბავშვი გადარჩებოდა, რომ ყოფილიყო დროულად მოყვანილი. ექიმის დასკვნა არის თვითონ ექიმის, რომ გარეთ იყო ბავშვი. გარეთ იყო ნაპოვნი, გაყინული აქვს თავი. თვითონ მე მეთხრა ექიმმა, ჩათვალეთ, რომ მკვდარი ბავშვი მოიყვანეთო სამწუხაროში. თვითონ არიან მკვლელები, მანქანასაც დაეჯახაო, მერეო მაშია და ესენი ტყუილია ყველაფერი. დაუმალა სასწრაფოსაც თვითონაც აღნიშნავს ამას ჩვენებაში, რომ არ მიაწოდა სასწრაფოს სწორი ინფორმაცია და სწორედ შესაძლოა ამიტომ იყო ამ საკითხის ამ ფორმით ფორმულირება, რომ თითქოს ეს ადამიანი ქუჩაში მიატოვეს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს რეალურად ეს სამწუხაროდ გარდაცვლილი პიროვნება იმყოფებოდა მის საცხოვრებელ ბინაში და მას საიმე ქუჩასთან შემხებლობა ესე საათ ვინმეს ეკოვა არ ყოფილა. ბანკის ხეობაში სპეცოპერაცია, რომელსაც 19 წლის თემილან მაჩალიკაშვილი ემსხვერპლა სათანადო ანალიზის, მომზადების და კოორდინაციის გარეშე ჩატარდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს არ ჰქონდა წერილობითი დასაბუთებული გადაწყვეტილება და გეგმა, ისევე როგორც არ ჰქონდა სპეცრაზმელებისთვის გაცემული წერილობითი ინსტრუქციები. ასეთი ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის დასკვნა, მას შემდეგ რაც პროკურატურამ ორგანიზაციას თემილან მაჩალიკაშვილის საქმის მასალები გააცნო. ორგანიზაციაში აცხადება, რომ გამოძიების დაწყების პირველივე ეტაპზე სუსის მიერ გავრცელებული ვერსია, თითქოს თემილან მაჩალიკაშვილი ხელყუმბარის გამოყენებით ცდილობდა წინააღმდეგობის გაწევა სპეცრაზმისთვის, კიდევ უფრო დაუსაბუთებელია. რაც შეეხება ოჯახს, მალხაზ მაჩალიკაშვილის სტრასბურგთან ერთად ისევ ითხოვს დროებითი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას და პარლამენტთან კარვების გაშლას ისევ აპირებს. სუსმა სრულად მომზადებლად დაორგანიზა. საქმის მასალები ჩვენ ვითხოვდით მთელი ამ დროის განმავლობაში, რომ სუს პროკურატურისთვის უნდა გააზიარებინა სპეცოპერაციის ჩატარების შესახებ დასაბუთებული გადაწყვეტილება, სპეცოპერაციის გაწერილი წერილობითი გეგმა, წერილობითი ინსტრუქციები სპეცრაზმელებისთვის, ასევე ის თუ რა პროცედურით ახორციელებდა სპეცოპერაციის მიმდინარეობის მონიტორინგს და როგორი იყო ანგარიშვალდებულების მექანიზმი ამ პროცესში, ჩვენ დავინახავთ, რომ სუს არც ერთი წერილობითი დოკუმენტი საქმეზე არ აქვს. არც ერთი სპეცრაზმელი გამოკითხვებში არ უთითებს, რომ მანამდე ხდებოდა საგამოძიებო მოქმედების ჩატარება იმისთვის, რომ დაედგინათ რა რისკები შეიძლება მომდინარეობდეს დასაკავებელი პირებიდან. ამ მასალებმა ის დამანახა, ეს დღევანდელი ხელისუფლება თლიანად უსუსურია, თლიანად დებილია, თლიანად უჭკუა, თლიანად ავანტყოფია. აი ეს დამანახა. მე კი ვიცოდი, რომ ამათ ყოველთვის ვიზახდი, რომ არანაირი მტკიცებულებები ამათ არ აქვთ, უბრალოდ ხალხს საზოგადოებას თვალში ნაცარს უყრიან და ამ საქმეს წელავენ, რამენაირად იქნებ გავაჩუმოთ მაჩალიკაშვილი. რომ მიხვდნენ, რომ ეს შეუძლებელი იყო, მერე გადაწყვეტეს, რახან სტრასბურგმა დაიწყო ამ საქმეზე მუშაობა, გადაწყვეტეს, აი გავასაჯურებთ ამ მტკიცებულებებს. მე მგონი ესენი გადაჰყვებიან ამ თემილანის საქმეს, იმიტომ რომ იმდენი შეცდომა აქვთ ამათ დაშვებული და იმდენი ტყუილი და ჭორი აქვთ გავრცელებული. ის არ იკმარეს ერთადერთი შვილი მომიკლეს, ვაჟი მომიკლეს არაფრის გულისთვის და ამ დღემდე ცდილობენ ჩემი ოჯახის განადგურებას, ისედაც განადგურებული ვიყავთ, ისედაც ჩაბნელებულია ჩვენთვის, მაგრამ ამითაც ვერ აძღებიან და ბოდიში ამ სიტყვაზე დღემდე ცდილობენ კიდევ ჩვენს დაქცევას.
გრიპის ვირუსის გავრცელების მასშტაბი ბოლო კვირის განმავლობაში გაზრდილია ვირუსული ინფექციის შემთხვევებმა მოიმატა ბავშვებშიც. დაავადებათა ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ იანვრის პირველი კვირის შემდეგ გაზრდილია კლინიკებში მიმართვიანობას და ჰოსპიტალიზაციაც. ვირუსულ ინფექციებს შორის გავრცელებული B ტიპის ვირუსია. მიუხედავად გაზრდილი მაჩვენებლისა, სპეციალისტები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე სასწავლო პროცესის შეჩერების მიზეზი არ არსებობს. დაავადებათა კონტროლის ცენტრში აცხადებენ, რომ აუცილებელია გრიპის ვირუსის მატარებელი ბავშვები იზოლირებულები იყვნენ და ისინი მშობლებმა სასწავლო დაწესებულებაში არ გაუშვან. გვაქვს უმნიშვნელო ზრდა, როგორც მიმართვიანობის, ანუ 191-ზე ჩამოვიდა პირველ კვირაში 312-დან 100,000 მოსახლეზე მიმართვიანობა, ხოლო მეორე კვირაში გვაქვს 219. 3%-ით მომატებულია ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი საავადმყოფოებში მძიმე მწვავე რესპირატორული ინფექციებით. გაიზარდა 22%-დან დაახლოებით 25.3%-ამდე. ავადმყოფი ბავშვები არ უნდა იყოფებოდნენ არც სკოლამდელ ბავშვთა დაწესებულებაში, არც სკოლაში და ამას ყურადღება უნდა მიაქცევს, რა თქმა უნდა, ერთი მხრივ მშობელმა და არ უნდა წაიყვანოს ავადმყოფი ბავშვის სასწავლო და სააღმზელო დაწესებულებაში. როგორც კი შენიშნავენ, რომ ბავშვი არის ავად, აქვს რესპირაციული სიმპტომები, უნდა მოახდინონ მისი იზოლირება და სასწრაფოდ გაყვანა სკოლის ან საბავშვო ბაღის ტერიტორიიდან. რაც შეეხება სწავლის გადადებას ან გახანგრძლივებას არ დადეგების, ეს არ ითვლება ამ ეტაპზე მიზანშეწონილ ქმედებად. დღევანდელი მონაცემებით გაცილებით უფრო მეტია B ტიპის გრიპის ვირუსის რიცხვი A ტიპის ვირუსთან შედარებით, თითქმის 3-ჯერ მეტია B ტიპის ვირუსის რაოდენობა, თუმცა ამას დიდი გავლენა კლინიკურ მიმდინარეობაზე არ აქვს. ჩვენ ყველა მათგანს ვაფასებთ როგორც გრიპის ვირუსს. C ჰეპატიტის ვაქცინების სკანდალის შემდეგ ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი გაუჩინარებულია. დავით სერგეენკო არც სატელეფონო ზარებს პასუხობს და არც კამერების წინ ჩნდება. მთავარმა არხმა ექს-მინისტრის მეუღლე ჩაწერა, რომელიც ამბობს, რომ არ იცის სულში მიმდინარე გამოძიების შესახებ. გავრცელებული ინფორმაციით კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იძიებს 9 მილიარდი ლარის ღირებულების C ჰეპატიტის წამლის ნაგავში გადაყრის საკითხს. ერთ-ერთი ვერსიით გამოძიება იმასაც სწავლობს, გადიოდა თუ არა ამერიკის ნაჩუქარი მედიკამენტი არალეგალურად საქართველოდან მესამე ქვეყნებში. ბატონი დავითი სახლში ბრძანდება? კითხვები გვაქვს ქალბატონო ბატონ დავითთან. არა, მე ვერ გეტყვით, არა, თვითონ არ დავკავშირდი. არა, მას ვერ ვუკავშირდები. C ჰეპატიტის პროგრამის ჩავარდნასთან დაკავშირებით გამოკითხვაზე ხომ არ იმყოფებოდა? გამოკითხვაზე ხომ არ იმყოფებოდა? არა, რა. საპატრიარქოს კარზე კი კომპრომატების ომის ახალი რაუნდი იწყება. მთავარმა არხმა მოიპოვა წერილი, რომელიც ილია მეორეს სამდივნოს უზენაესმა სასამართლომ გაუგზავნა. წერილი დგინდება, რომ საპატრიარქოს ადმინისტრაცია სასამართლოში არკვევს, ადებს თუ არა გრიფის საიდუმლო ციანიდის საქმეს და ვის შეუძლია ამ საქმის მასალების გასაჯაროება. ციანიდის საქმეს გრიფის საიდუმლო დელიკატური მომენტების გამო თავად პროკურატურამ დაადო. დეკანოზის ადვოკატი და მისი ოჯახის წევრები მამალაძის მიერ დაანონსებული კომპრომატების გასაჯაროების შემდეგ მორიგ შეტევას დეკანოზის წინააღმდეგ არ გამორიცხავენ და ამბობენ, რომ ხელისუფლება და საპატრიარქო ცდილობს სასულიერო პირის დისკრედიტაციას და ამ საინფორმაციო ომს ციანიდის საქმის მასალების გასაჯაროებით უპასუხოს. პრეზიდენტს რო უარი ათქმევინა შეწალებასთან დაკავშირებით, ამის გადაფარვას ცდილობენ, რომ ასე რომ ვთქვათ, თუ რაოდენ ცუდი ადამიანი არის ჩემი ძმა. როდესაც საქალაქო სასამართლომ სხდომები დახურა, პირველი იყო ჩემი ძმა ამის წინააღმდეგი, ის ყოველ სხდომაზე აცხადებდა, რომ მას პირად საქმეში დასამალი არაფერი არ ქონდა, მაგრამ პროკურატურის დაჟინებული თხოვნით, რადგანაც იქ არის მესამე პიროვნებებზე საუბარი, რომლებიც არიან მაღალი იერარქები, გამომდინარე აქედან საქალაქო სასამართლომ დახურა საპატრიარქოს მე არ მასოს რომელიმე განცხადება საპატრიარქოს წარმომადგენლებს გაეკეთებინა. ეს იყო გამომდინარე იქედან, რომ მათ იცოდნენ, რომ ჩემი ძმის წინააღმდეგ პირადი საქმის მასალები ამ საქმეში არიდო და იყო მაღალი იერარქებიც, რომლებიც დღესდღეობით არიან სინოდის წევრები. სურათი, რომელზეც არის საუბარი, მაგ სურათში არის მისი
ნახევარდის შვილი, ანუ მამამის პირველი ოჯახობა რუსეთში ყავდა და აქედან გამომდინარე ამაზე იყო სასამართლოდან და პროკურატურიდან საუბარი, რომ ეს ვითომ და იყო რაღაც უზნო. ეს არის ჩვეულებრივი დის შვილი არის, ალალი დეშვილი, ნახევარი და არის ესე რომ ვთქვათ რა. და რაც შეეხება ძალებს, მე უკვე აღარ მიყვარს, იმიტომ რომ ყველაფერს ცდილობენ, რომ ის ავტორიტეტი და ის იმედი და ის პოზიტივი, რაც საზოგადოებაში არსებობს, თავიდანვე უნდათ რომ მოესწროთ მის მიმართ, იყო მცდელობა, მაგრამ ჩვენი ძალებით და რეალურად და სიმართლის თქმით ყველამ კარგად დაინახა, რომ ეს ყველაფერი არის სიცრუე. შესაბამისად, ახლა ძალიან ბევრი ძალები არიან, რომლებიც ამას ეცდებიან, როგორც საპატრიარქოში, ისე ხელისუფლებაშიც. ადამიანები, რომლებიც იყვნენ თანამდებობაზე, დღეს აღარ არიან თანამდებობაზე. ისე რომ მაგი არაფერი გასაკვირი არ არის. დეკანოზ მამალაძის ძმა თბილისის მერისგან კუთვნილი ნივთების დაბრუნებას ითხოვს. მისი თქმით, კარავში არსებული ნივთები კალაძემ და მისმა თანამშრომლებმა 30 დეკემბერს ღამით უკანონოდ წაართვეს. თორნიკე მამალაძე ამბობს, რომ კარავს პარლამენტის წინ ისევ გაშლის და პროტესტს ისევ გააგრძელებს. 2019 წლის 19 სექტემბრიდან რუსთაველზე პარლამენტის მიმდებარედ ვაპროტესტებდი ჩემი ძმის დეკანოზ გიორგი მამალაძის უკანონო პატიმრობას, სადაც ჰქონდა გაშლილი კარავი და იქ ცხოვრობდი. იმავე წლის 30 დეკემბერს კალაძემ და მისმა დაჯგუფებამ უკანონოდ ძალის გამოყენებით მოკპარა კარავი. დღეს შევიტანი განცხადება კალაძის სახელზე, რომ დაუყოვნებლივ ის ნივთები და ის კარავი, რომელიც კალაძემ და თავისმა დაჯგუფებამ ძალის გამოყენებით რუსთაველის მიმდებარე ტერიტორიიდან გაიტანეს და მოკპარეს, დაუყოვნებლივ გვინდა რომ დავიბრუნოთ, რათა გავაგრძელო, რათა ისევ ეს კარავი გავშალო, სადაც მე ვაპროტესტებდი, იმ ადგილას ჩემი ძმის უკანონო პატიმრობა. მთავარი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. აჭარის ტელევიზიაში წმენდა დაიწყო საინფორმაციო სამსახურის წამყვანებს და პროდიუსერებს, რომელთაც ხელისუფლება ვერ აკონტროლებს, აიძულებენ წავიდნენ და დატოვონ ტელევიზია. ახალმა ხელმძღვანელმა სამსახურიდან უკვე გაათავისუფლა საინფორმაციო სამსახურის პროდიუსერი ნათია შალაძე, რომელსაც გიორგი კოხრეიძემ ხელშეკრულება აღარ გაუგრძელა. მაუწყებლის თანამშრომლები ამბობენ, რომ გენერალური დირექტორი ტელევიზიაში რეორგანიზაციის დაწყებას და იმ თანამშრომლების გათავისუფლებას გეგმავს, ვინც კრიტიკულად არიან განწყობილები. მათივე თქმით, კოხრეიძე სარედაქციო პოლიტიკის შესასრულად ქართული ოცნების დავალებებს ასრულებს. ის განზრახვა რაც არის, რაც იყო ჩემი აზრით ტელევიზიის სარედაქციო პოლიტიკის შეცვლა არ დაგეგმილი, ხელისუფლებას სურს ეს შეცვალოს, ამას ახორციელებს გიორგი კოხრეიძის ხელით, ეს ადამიანი ნაბიჯ-ნაბიჯ მიდის აქეთკენ, ჯერ იყო ნათია ზოიძის ამბები, მისი დევნა, მისი თვალთვალი, არ ვიცი, მისი საქმიანი იმიჯის შელახვა, შემდეგ ჩემი ამბავი ვფიქრობ, შემდეგი ნაბიჯი არის ის რეორგანიზაცია, რასაც ის ტელევიზიაში გეგმავს. სინამდვილეში ვფიქრობ, რომ რეორგანიზაცია არის ტელევიზიის არასასურველი თანამშრომლებისგან გაწმენდის მეთოდი. ერთ-ერთი დავა მრჩეველთა საბჭომ სააპელაციო წესით განიხილა და მე მქონდა უფლება თვითრეგულირების მექანიზმის ფარგლებში სხდომას არ დავსწრებოდი, ამის ვალდებულება არ მქონდა, ყოველ შემთხვევაში გამოვიყენე ეს უფლება. ახლა იმის გარკვევა სამართლებრივად რამდენად მართალი ვიყავიან, ხომ არ დავუშვი დისციპლინური შეცდომა და ხომ არ ვიმსახურებ სანქციას, ჩემი აზრით მინიმუმ ემსახურება იმას, რომ შემიქნან დისკომფორტი, შეიმუშავეს მაუწყებლის სტრუქტურის პროექტი, მაუწყებლის, რომელიც ჩვენი შეხედულებით პირდაპირ მიზანმიმართულად ანგარიშწორება კონკრეტული პიროვნებების მიმართ. ამ შემთხვევაშიც არასასრული კრიტიკულად განწყობილი კადრის მიმართ ანგარიშწორება, დისკომფორტის შექმნა, ყველაფერი კონტექსტიდან გამომდინარეობს. დებულებას ცვლილება თავისთავად იწვევს რეორგანიზაციას, ის იმ ტიპის ცვლილებებია, რეორგანიზაცია თავისთავად გამოიწვევს ამ პირობებში თანამშრომელთა იმ თანამშრომლებს, რომელსაც კრიტიკული დამოკიდებულება აქვს მენეჯმენტის მიმართ, ზოგადად მოვლენების მიმართ მათ გათავისუფლებას. რა თქმა უნდა, ეს საფრთხეა ტელევიზიისთვის, საფრთხეა დემოკრატიისთვის. ანუ ძირითადი მიზანი, мотиваცია რაც არის კრიტიკული თანამშრომლებისგან დამშვიდობება. იმდენად ზეწოლის ქვეშ არის თანამშრომლები, იმდენად სტრესის ქვეშ არის, რომ შეიძლება დატოვონ სამსახურში წავიდნენ რეორგანიზაციის გარეშეც.
20 ივნისის საქმეზე დაკავებულები დღევანდელ სასამართლოს ხდომას პროტესტის ნიშნად არ დაესწრენ. დაკავებულები მიიჩნევენ, რომ მათ წინააღმდეგ დაწყებული საქმე პოლიტიკურია. პროცესზე დღეს ბრალდების მხარის 3 მოწმე დაიკითხა. 3-ვე პოლიციელი, მათ შორის ერთი დაზარალებული სამართალდამცველი. უფლებადამცველები ამბობენ, რომ მოწმეებმა დაკავებულების ბრალეულობა ვერ დაადასტურეს, რადგან მათ არანაირი მტკიცებულება არ აქვთ. 4-ვე დაკავებული სასჯელ ახსრულების დაწესებულებაში შიმშილობს. კახა კუპრეიშვილი და ცოტნე სოსელიამ შიმშილობა საპროცესო შეთანხმების გაფორმების მოთხოვნით დაიწყეს. ბეწიკ თამლიანი და ზურაბ ბუდაღაშვილი კი დანაშაულის აღიარებას არ აპირებენ. საქმის პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ დაკავებულთა ოჯახის წევრებიც. მოვთხოვებ პროტესტის ნიშნად გააკეთეს განაცხადი, რომ აღარ დაესწრებიან ამ აბსურდს, ამ ფარს, რაც სასამართლოზე ხდება. არანაირად შეხება რო არ აქვს ამ ჩვენს ბიჭებთან, აი ისეთი მოწმების უყველა პოლიციელები მოდიან, რომ თუ რა ხდება ის ფორმები რო აცვიათ, რობოტებს რო გვანან, აი ისინი მოდიან და აძლევენ რაღაც ცრუ ჩვენებებს. დღევანდელი სასამართლო პროცესიდანაც გამოვედი და კიდევ ერთხელ გამიჩნდა აზრი, რომ იცით რა ხდება? ხელისუფლება თუ ვინც არის, აი აქ და ვისი მოწმეებიც არიან ესენი და რაც ხდებოდა 20 ივნისის ღამეს, რაც მოხდა. ანუ არის ერთი მხარე, რომელიც ცდილობს, რომ გადააბრალოს ვიღაცას ეს დანაშაული და სულ ტყუილ უბრალოდ მიმდინარეობს. იქიდან ტყვიების სროლა იყო და ის სამკუთხედი თუ 4 კუთხედი რაღაცა თუ ხდებოდა პოლიციელებს თავში, ეს თავდაცვის მექანიზმი იყო. იქ იყო ჭყლეტვა, ბრბევა, გლეჯვა. პოლიციელები მომბრძანდნენ გვიანბეს ზოგადი ინფორმაცია იმის თაობაზე, რას აკეთებდნენ იქ, თუმცა ბრალდებულებთან დაკავშირებით მათ არანაირი ინფორმაცია კონკრეტული არ გააჩნიათ. მეტიც ბევრ ისეთ გარემოებაზე მიუთითეს, ამაზე ჩვენ უკვე დასკვნის სიტყვებში ვისაუბრებთ, რომელიც სცილდება წინასწარ გამოძიების მსვლელობისას მიცემულ ინფორმაციას ყველანი, სავარაუდოდ თამლიანიც, შიმშილობენ პროტესტის ნიშნად. ეს არის უკიდურესი ფორმა, რასაც მათ მიმართეს ხელი. იმ ვითარებაში, რაც ხდებოდა 2019 წლის 20 ივნისის პარლამენტის ადმინისტრაციული შენობის წინ, იყო ქაოსური მდგომარეობა, შეუძლებელი იყო რაიმე კონკრეტული პირის დამახსოვრება, შესაბამისად ის პირები, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ ძალადობრივ მოქმედებაში, წარმოდგენილი არიან სასამართლოში ბრალდებულების სახით და მოგაჩნია, რომ მტკიცებულების გამოყენების შედეგად მათ გამოტანილი იქნება გამოთქმული განაჩენი. არასრულწლოვანთა პორნოგრაფიისა და ტრაფიკინგის ბრალდებით დაკავებული 3 პირი სასამართლო პატიმრობაში დატოვა. დაცვის მხარე პროცესზე შუამდგომლობით წარსდგა და დაკავებულებისთვის გირაოს შეფარდება ითხოვა, თუმცა მოსამართლემ არ დააკმაყოფილა. სასამართლო მტკიცებულებების დასაშვებობაზეც იმსჯელა, თუმცა წინა სასამართლო განხილვა არ დასრულებულა და პროცესი 24 იანვრამდე გადაიდო. დაცვის მხარე არ ეთანხმება პროკურატურის მიერ წარმოქმნილი მტკიცებულებათა დასაშვებობას, აღნიშნულთან დაკავშირებით მიერ დაცვის მხარის მიერ წარდგენილი იქნა საკმაოდ მოცულობითი შუამდგომლობა აღნიშნული მტკიცებულებების დაუშვებლად ხდომასთან დაკავშირებით, რაც იდეაში საფუძველი გახდა წინა სასამართლოს ხდომის გადადებისა. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი პირი იყენებს დუმილის უფლებას ამ მოწმეებს. პროკურორმა მოითხოვა პატიმრობა, ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი პოზიცია ჩამოვაყალიბეთ და ვიშუამდგომლეთ გირაოთის შეცვლის თაობაზე. თუმცა არ დააკმაყოფილა მოსამართლემ და პატიმრობაში და დუმილის უფლებას იყენებდა მოგახსენებათ თავს დამნაშავე დაარწნობს და იმედი აქვს, რომ მტკიცებულებებით დადასტურდება ყოველივე. მოსამართლემ ძალაში დატოვა გამოყენებული პატიმრობა, რაც შეეხება მტკიცებულებათა დასაშვებობის საკითხს, ვინაიდან გარკვეული დრო იყო ამისთვის საჭირო და მოსამართლეზე სხვა პროცესები ჰქონდა და გარკვეული ტექნიკური საკითხები იყო, გადაიდო შემდეგი ხდომისთვის. გვაქვს შესაბამისი მტკიცებულებები, როგორც არის ეს გამოთხოვილი ინფორმაცია, თვითონ მასალა, საბანკო ინფორმაცია. პოლიტიკურ გაერთიანება ლელოში სასამართლოს ხაზარაძე, ჯაფარიძე წერეთლის წინააღმდეგ მიმდინარე პროცესების პოლიტიზებაში ადანაშაულებენ. ხაზარაძის თანაგუნდელები ამბობენ, რომ მოსამართლე გიორგი არევაძის მიერ პროცესების უპრეცედენტო რაოდენობით ჩანიშნა მათი პოლიტიკურ საქმიანობას პარალიზებას ახდენს. ლელოს სასამართლოს ოფიციალური კითხვით მიმართავს. არსებობს თუ არა პრაქტიკაში საქმე, სადაც პროცესი ასეთი სისწრაფით წარიმართა. იანვარ-თებერვალში ჩვენ გვაქვს დაახლოებით 18 პროცესი და პარტიის თავმჯდომარეს და გენერალურ მდივანს პრაქტიკულად ყოველ მეორე დღე უწევს სასამართლო დარბაზში სიარული. ჩვენ თავიდანვე ვამბობდით, რომ ამ საქმის დაწყების მთავარი მიზანი იყო
ის რომ რაღაცნაირად განეიტრალება მომხდარიყო მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის პოლიტიკური აქტივობის და საზოგადოებრივი აქტივობის და მოსამართლის მოქმედება არის ამისი დასტური. დაკითხული არის პროკურატურის 4 მოწმე. პროკურატურის მოწმე ნიშნავს, რომ ეს მოწმეები ლოგიკურად უნდა ასაბუთებდნენ და ამაგრებდნენ ბრალდებას. არც ერთი ეს მოწმე არ საუბრობს ფულის გათეთრებაზე და ამბობს, რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც შეისწავლეს როგორც 2008 წელს, ასევე 2018 წელს ბანკის შემოწმების დროს შეისწავლეს ბანკის საქმიანობა, მათ შორის კონკრეტული გადარიცხვები, რომლებსაც ახლა პროკურატურა არ ქმნის ფულის გადარიცხვას. არ მოკლათ საპროტესტო აქციის მონაწილეები. დონალდ ტრამპმა თეირანს მოუწოდა არ გამოიყენოს გადამეტებული ძალა. ამერიკის პრეზიდენტი სოციალურ ქსელში წერს, რომ არ აღელობს დათანხმდება თუ არა ირანი მოლაპარაკებებს ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში. პრეზიდენტის მრჩევლის რობერტ ობრაინის განცხადებით მაქსიმალური ზეწოლა ირანზე იმოქმედებს და ქვეყანას მოლაპარაკებების გარდა სხვა შანსი აღარ დარჩება. დონალდ ტრამპის განცხადებით კი ირანის გადასაწყვეტი არა იქნება მათთვის უკეთესი, თუმცა ფაქტია, რომ ქვეყანას ბირთვული იარაღი არ ექნება. With all who see and God bless America. Thank you very much. 7 ბომბი დაეცა სამხედრო ბაზას ერაყში, სადაც ამერიკული კონტინგენტია განთავსებული. ბაზა ბაღდადის ჩრდილოეთით 80 კილომეტრში მდებარეობს. ინფორმაციას როიტერსი ერაყის სამხედრო წყაროებზე დაყრდნობით ავრცელებს, რომლის თანახმადაც ბომბები ბაზის ასაფრენ ბილიკზე ჩამოვარდა. დაიჭრა 4 ერაყელი სამხედრო, მათგან 2 ოფიცერი. ამერიკული კონტინგენტის დანაკარგზე ამ ეტაპზე ინფორმაცია არ ვრცელდება. ერაყის სამხედრო წყაროებს არ განუმარტავთ, ვინ დგას ამ თავდასხმების უკან. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9-ზე დაბრუნდება. ნახვამდის.